მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ვიმყოფები მაღაზია მუზარათში და თქვენთან ერთად მინდა დავათვალიერო აი ესეთი ეგრეთ წოდებული შაშხანა კარაბინი, რომელიც ფასი არის 1900 ლარი. ეს არის ჰუგლუ ოვისი, ოღონ არის ასეთი პლასმასის ფაქტურით. მოყვება ორი მჭიდი. მოყვება ეგრეთ წოდებული ოპტიკის სამაგრი და არ არის პლასმასის, ალუმინის არის. თავის მექანიკური სამიზნეც მოყვება აი ესეთი. ჩემო ბატონო. კალიბრი არის 308 ვინჩესტერი, ანუ 7.62 51. ხელში მსუბუქია, ლულის სიგრძე აქვს 51 სანტიმეტრი. წინ კომპრესორი არ უყენია, ანუ აქვს ისეთი ის მოჭრილი, შეგიძლიათ თქვენ თვითონ დააყენოთ ცეცხლმაქრი ეგრეთ წოდებული. არის bolt action, ანუ ერთჯერადი ცეცხლისთვის, ერთჯერადი გასროლისთვის არის ეს იარაღი ეს.